მოგეხსენებათ, პარლამენტში 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაიწყო. პროექტს იმთავითვე ოპოზიციაში გამოუჩნდნენ კრიტიკოსები. თუმცა განსხვავებული არის მოსაზრებები, თუ რა არის და რამდენად მნიშვნელოვანი არის პრიორიტეტები, რომლებიც უნდა შეიტანოს ხელისუფლებამ სწორედ ბიუჯეტის დაგეგმარების დროს. ბადრი გრიგალაშვილი გირჩი მეტი თავისუფლებიდან არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბადრი, მადლობა იმისაც, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. არაერთი სხვადასხვა, რა თქმა უნდა, პრიორიტეტული საკითხი წამოიჭრა, თუმცა დღეს სოციალურ ქსელში შენმა გამოხმაურებებმა და პოსტმა მიიპყრო ამასთან დაკავშირებით ჩემი ყურადღება, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი და რა არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ამ ქვეყანაში, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში უნდა ვაღიაროთ, რომ სადღაც ყურადღების მიღმა რჩება. მოდი ვისაუბროთ აი ამ საკითხებზე. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მიმდინარე ბიუჯეტის განხილვას, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ სიამბლეში ამ ხელისუფლების არის ის, თუ რა დაეხმარებათ მათ ძალაუფლების კიდევ უფრო მეტად შენარჩუნებაში და ეს არის მათი ამოსავალი და არა ის, რომ რაღაცა ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე წვედდნენ სხვადასხვა საკითხებს, მათ შორის გეგმავდნენ ბიუჯეტს. ამ შემთხვევაში ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს დაახლოებით 3 მილიარდ ლარიანი ზრდა წინა წელთან შედარებით, ანუ ჩვენი ბიუჯეტი მკვეთრად იზრდება. თუმცა მიუხედავად ამისა, ეს ზრდა არსებული საბიუჯეტო რედაქციით არ აისახება ჩემი აზრით ქვეყნის გამოწვევებზე და იმ პრიორიტეტებზე, რაც წესით ახლა ყველაზე მეტად ჩვენ გვაწუხებს. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიემართება წინა საარჩევნო 2024 წლის ვიცით, რომ არის არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები და ქართული ოცნება შეეცდება ამ ფულის განაწილებას თავიანთ პარტაქტივზე, რომ კიდევ უფრო მეტად ხელი შეუწყონ მაქსიმალურად მეტი ამორჩევლის მოსყიდვას და ამ გზით, ესე რომ ვთქვათ, ეს არჩევნები მიითვისნან. ისინი ჩვეულებრივად ადმინისტრაციულ რესურსად ხედავენ ამ ბიუჯეტს. ჩემი თავარი, ესე რომ ვთქვათ, კითხვა და ესე რომ ვთქვათ, ის საკითხი, რაც ყველაზე მეტად მაწუხებს, არის თავდაცვის ბიუჯეტი, რომელიც ჩემი აზრით უნდა იყოს ყველას თავის ტკივილი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახლა, როგორც მოდეს, ტურბულენტურ რეგიონში, სადაც ირგვლივ არის სრული ქაოსი, ანუ არსებობს ჩვეულებრივად გეოპოლიტიკური გამოწვევები ყველა ქვეყანას. თვალი აქვს სხვა ქვეყნების ტერიტორიებზე, ვხედავთ სომხეთ, აზერბაიჯანის ომს, იქით ახლო აღმოსავლეთში დაძაბულ სიტუაციას, ჩრდილოეთით ყოფს მეზობელი, რომელსაც დიდი ხანია თვალი აქვს იმაზე, რომ საბჭოთა კავშირის საზღვრებში მოაქციოს, ესე რომ ვთქვათ, ისე საქართველოს ტერიტორია. ამიტომ ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია თავდაცვის შესაძლებლობები განვავითაროთ. ეს არ გულისხმობს იმას, რა საქართველოს უმი უნდა გამოუცხადოს ვინმეს, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით, ვის რა მოუვა თავში ახლა. იგივე ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ოჩამჩირის ბაზები, სადაც აი ახლა თქვენ ახსენეთ, რომ საქართველოს არ ვართ იმ პოზიციაში, რომ ჩვენ ვინმეს ომი გამოუცხადოთ, მაგრამ ოჩამჩირეში რუსული ბაზების განთავსებასთან დაკავშირებით გაკეთდა რამდენიმე დღის წინ კომენტარი და აი ეს რამდენად მაღალ საფრთხეს უქმნის საქართველოს სწორედ იმისათვის, რომ ის შესაძლოა რუსეთის მხრიდან, რუსეთის ინიციირებით იყოს პირდაპირ ომში ჩართული მხარე. ერთ-ერთი ესეც არის რისკი. უნდა გესმოდეს, რომ ერთი კიდე ერთხელ ნინამ კაფეოთ ხაზი გაუსვა, რომ ეს არ გულისხმოს, როცა ჩვენ თავდაცვის ბიუჯეტის გაზრდას ვითხოვთ, რომ საქართველოს ვინმეს ომი გამოუცხადოს. თუმცა ბუნებრივად ჩვენ ვართ ამ კონფლიქტის თანამონაწილე. ერთი მხრივ ჩვენი 20% ტერიტორიის არის ოკუპირებული და ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ მიუხედავად ქართული ოცნების ამ რაღაცა 12 წლიანი არგაღიზიანების პოლიტიკისა რუსეთის მიმართ, რუსეთმა ფაქტობრივად საქართველოს ტერიტორია ირიბად ჩართო უკრაინასთან მიმართებაში ამ კონფლიქტში, იმიტომ რომ ისინი თუ ოჩამჩირეში განათავსებენ საზღვაო ბაზას, ეს იქნება პირდაპირ უკრაინის დარტყმის ობიექტი, ანუ საქართველოს ტერიტორია, რაც არის დეიურეთ აღიარებული საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, შეიძლება გახდეს ამ კონფლიქტის ნაწილი. და ამას გარდა ეს სეპარატისტული რეგიონები, ჩვენ ხო არ ვიცით მათ თავში რა მოუვათ, რამდენიმე კილომეტრში არის განთავსებული იგივე რუსული ბაზები, ხო, ჩვენი რაღაცა ცენტრალური მაგისტრალიდან და ჩვეულებრივად შეუძლიათ, რომ ეს მაგისტრალი რამდენიმე საათში გადაკეტო, ხო, და ამიტომ ვიძახი, რომ
მეთვის მნიშვნელოვანია, რომ თავდაცვის შესაძლებლობები ქონდეს მაქსიმალურად გამვითარებული, რაც გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ სამარცხინო მაჩვენებელი გვაქვს თავდაცვის ბიუჯეტის რეგიონში. ხარჯავთ $500 მილიონს, მას შემდეგაც მეზობელი აზერბაიჯანი ხარჯავს ორჯერ მეტს, ანუ დაახლოებით $1.2 მილიარდს, აზერბაიჯანი ხარჯავს დაახლოებით $3 მილიარდს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება, რომ რაღაც ნატო სტანდარტებთან მაინც იყოს დაახლოებული. ნატო სტანდარტი არის მთლიანი შედარებით პროდუქტის 2%. ჩვენ ამ სტანდარტსაც კი ჩამოცდით ბოლო წლებში, იმის გამო, რომ ქართულოს რემას არ უნდა მეზობელი გააღიზიანოს. და ჩვენ თუ ესეთ პოლიტიკას გავაგრძელებთ, ჩვენთვის ჩვენზე გადავლა გახდება გაცილებით მარტივი. ანუ სინამდვილეში ის ხალხი, ვინც აბრალებს ოპოზიციას, რომ როცა ჩვენ თავდაცვის ბიუჯეტის გაზრდას ვითხოვთ, ვინდა ქვეყნის ომში ჩართვა, არა, სინამდვილეში ომში ჩართვისთვის განწირული არის ეს ქვეყანა იმ შემთხვევაში, თუ ესეთი დაუცველები ვიქნებით, იმიტომ რომ გაცილებით დიდგულზე იქნებიან ჩვენთან, როცა ესეთ სუსტად გამოვიყურებთ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იგივე ჯარისკაცების და სამხედრო პერსონალის ხელფასები მინიმუმ გაორმაგდეს. ხვალვე შეგვიძლია, რომ ჯარისკაცის პროფესია გახდეს პრესტიჟული მაღალანაზღაურებადი, რაც წარმატებულ ადამიანებს ამ სფეროში შემოიყვანს და მეტი სამდოვობა გვექნება, რომ რამე თუ მოხდა ამ ქვეყანაში, ვიღაც პასუხისგებელი იქნება, ვინც ნორმალურად მოსახლეობას პასუხს მაინც მიაძვის, ინფორმირებას მაინც მოახდენს. ელემენტარული სირენა არ გვაქვს თბილისში, მართლა ბომბი რო დაგვეცეს, ვერ გავიგებთ იქამდე, სანამ ის არ ჩამოვარდება და რაღაცა მსხელს არ მოიტანა. ამიტომ ჩემი აზრით, თუ კი რაიმეზე უნდა კონცენტრირდეს დღეს, ერთი მხრივ ხელისუფლება და მეორე მხრივ ოპოზიციური სპექტრი. ეს მარტო ხელისუფლებას არ ეხება, ეს კრიტიკა ეხება ოპოზიციასაც, რომ ჩვენ ადამიანებს ვაჩვენოთ მინიმუმ ჩვენ რით ვართ უკეთესები, ჩვენ რა სპირდებით მომავალში პოტენციურად ამომრჩეველს, როგორი იქნება ამ ქვეყნის უსაფრთხოება უკეთესად უზრუნველყოფილი და გარანტირებული. ამიტომ ჩემი აზრით, თავდაცვის ბიუჯეტის ზრდა არის ეხლა მთავარი პრიორიტეტი, რასაც ხო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ვინმე გააკეთებს. ამიტომ ისე უბრუნდებით იმ თემას, რომ ჩვენ გვჭირდება ხელისუფლების სრულება და ამის შემდეგ შეგვიძლია მხოლოდ დავიწყოთ საუბარია მართლა ფუნდამენტურ რეფორმებზე. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წეღან მოხსენე სოციალური ხსელი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ხოთა შორის მე ერთხელ გადაცემა გავაკეთე. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში და ჩვენს მუნიციპალიტეტში ეს პრობლემა გვაწუხებს, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებაც 2008 წლის აგვისტოს ომი გამოვიარეთ საკუთარ თავზე. აი ის, რომ არ არსებობს არანაირი ინფრასტრუქტურა, სადაც დაძაბულობის თუ ომიანობის პერიოდში ადამიანები თავს შეაფარებენ, და მეორე მხრივ არ გვაქვს არანაირი სამოქალაქო კულტურა მოქალაქეებს, სწორედ აი ასეთ პირობებში თავის გადარჩენისა. ამაზე რა სიტყვით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს სამოქალაქო თავდაცვა, რაც ახლა არ გვაქვს? ზოგადად თავდაცვის შესაძლებლობების გაზრდაზე როდესაც საუბრობთ, ეს არის კომპლექსური საკითხი. ამაში არ მოიაზრება მხოლოდ ძალგეაღებული რაღაც შეიარაღება შევიძინოთ. ეს არის საკითხების მთელი ნუსხა, დაწყებული იმით, რომ როგორც აღნიშნე, ჩვენ უნდა განვითაროთ პროფესიული არმია და რაც შეიძლება ბევრი გაწვრთნილი ჯარისკაცი უნდა ყოდეს, მაგრამ მეორე მხარე არის ის, რომ ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება უნდა იყოს ესეთი შემთხვევისთვის მზად, დაწყებული იმით, რომ არსებობდეს საევაკუაციო გეგმები, ადამიანების ინფორმირების სტრატეგია. ეხლა ისრაელში ხედავთ ხომ მიმდინარე კონფლიქტს და მართლა შესაშური ოპერატიულობის და მობილიზების უნარს ამჟღავნებს ეს ხალხი. ყველა კორპუსის ქვემოთ მოწყობილია ჩვეულებრივად თავშესაფრები და დაბომბის შემთხვევაში ადამიანების სიცოცხლე არის ამ მხრივ უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ ამაზე ქვეყანა დიდი ხანია ზრუნავს. $25 მილიარდს ხარჯავს ისრაელი თავდაცვის საზოგადოების განვითარებაში და მათ შორის ამაში მოიაზრება ეს ინფრასტრუქტურა, რომ სამოქალაქო საზოგადოება იყოს მაქსიმალურად თავდაჯერებული და დაცული ესე დროს, რომ მართლა ქაოსი არ მივიღოთ. 2008 წლის ომში ხო ეს დაგვემართა? ანუ მიხედვით იმისა, რომ ჩვენ ვიბრძოლეთ და ბევრი გავაკეთეთ ამისთვის, დავინახეთ მთელი რიგი ჩავარდნები, რომ ის ადამიანებს არ ქონათ წარმოდგენა მათ რა უნდა გაეკეთებინათ ესეთი საფრთხის შემთხვევაში. ამიტომ ხო ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ მეზობლების გამოცდილებას, როგორც მაგალითად არის ისრაელი ესეთი ტიპის ქვეყნების გამოცდილება, სადაც მთელი საზოგადოება არის მობილიზებული და ისინი ცდილობენ მტერს მაქსიმალურად დაუპირისპირდეს. ეს არის გასაკეთებელი და ხო ამას კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჭირდება რა თქმა უნდა პოლიტიკური ნება, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლების დღევანდელი კურსი და პოლიტიკა არის იმისკენ მიდრეკილი, რომ ჩვენ არაფერი არ უნდა მოვიმეკვენდეთ ისეთი, რაც მტერს გააღიზიანებს. და რუსეთი ყველაფერმა შეიძლება, მაგრამ საერთოდ ჯარი გავაუქმოთ, ჯარი რაში გვჭირდება?
ესეც შეიძლება რუსეთი გააღიზიანოს, რომ ჩვენ ზოგადად ჯარი გვყავს, ან რაღაცა რაოდენობის კონტინგენტი ხო დღესაც გვყავს, არა? ამიტომ თუ კი რაღაცას ვაკეთებთ, ანუ ამ ხარისხიანად უნდა გავაკეთოთ, ან თქვა, რომ შევთანხმდით საზოგადოება, რომ ჩვენ ბრძოლას არ ვაპირებთ და ვინც არ უნდა შემოიჭრას და რაც არ უნდა დაუშავოს ამ ქვეყანასთან საბჭოს შევქმნა ჩვენ სუვერენიტეტს, სათვათ რომ ესე უბრძოლველად დავნებდეთ ჩავაბარდეთ და მათა ჩვენი წინაპრების მთელი ეს რაღაცა ბრძოლა და სისხლის ხვა ერთ ხელის მოსმით წყალს გავატანოთ. ამიტომ ხო, მართლა მგონია, რომ ყველა ადამიანმა, თითოეულმა ადამიანმა პირველ რიგში საკუთარ თავს უნდა დაუსვას ეს კითხვა, მართლა რა უნდა ამ ქვეყნისგან და როგორ ქვეყანაში უნდა, რომ საკუთარმა შვილებმა იცხოვრონ. ეხლა მესმის, რომ გარშემო ისეთ ქვეყნებში ვართ, გარშემორტყმული, რომ რა ვიცი, მართლა ყველასგან საფრთხე შეიძლება მოველოდ, ხო, პოტენციურად. და ამიტომ ეს კიდე უფრო მეტად მეტ პასუხისმგებლობას გვმატებს, რომ ვატებს ჩვენ არ ვართ ეხლა რაღაც ცენტრალური ევროპის ნაწილში და არ ვართ შვეიცარია, სადაც ნატოს წევრი ქვეყნებით არის გარშემორტყმული და ზურგში დანას არელოდებიან. ჩვენ ნებისმიერ წუთს ვართ ამ რისკით და საფრთხის ქვეშ და ეს რაღაცა ჩემი უსვენების საშუალებას არ უნდა გვაძლევდეს. ამ მასშტაბის საფრთხით, ან მithumetes ორი ომი გვაქვს გამოცდილი უახლეს 30 წელში, ხო, აფხაზეთის ომი და უკვე აგვისტოს ომი, ხო, ანუ და ეს მტერი და ოკუპანტი არც და არ გამქრალა. რუსეთი ისევ არსებობს, მათ ისევ აქვს სურვილი, რომ ამ ქვეყნის ოკუპაცია მოახდინონ. და ხო ეს არსა და ეს მარტივად არ გაქრება. ეხლა რაც არ უნდა იმის იმედად ვიყოთ ჩვენ მათ შორის, რომ უკრაინა რუსეთს ისე დაამარცხებს, რომ რუსეთი ჩამოიქცევა და მას ესეთი ამბიციები აღარ ექნება, ესეც არის ხო ჩემიერად გადაჭარბებული მოლოდინი. ამიტომ ჩვენ მხოლოდ უნდა ვიყოთ ჩვენი თავის იმედად, ანუ სხვის იმედად ყოფნა ხეის არ მოგვიტანს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეროვნული ინტერესებიდან გამოვიდეს თითოეული ხელისუფლება და ჩვენ კონკრეტულად ირჩმა ითავისუფლებს ბევრ ადამიანს აუხსნათ მაქსიმალურად ჩვენ რაც გავაკეთებთ პოტენციურად ხელისუფლების დროში მოხდო შემთხვევაში. ეს უნდა იყოს ჩემი აზრით ახლა მთავარი ამოცანა მთელი ოპოზიციური სპექტრის, რომ ჩვენ არჩევნების წინა პერიოდში შევდივართ და საზოგადოებაში მოახდინოთ გარდატეხა. ანუ არჩევნებს ხელისუფლება მოიგებს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არჩევნებამდე არ დავამარცხებთ მას. 2012 წელს, როცა ბიძინა ივანიშვილი მოდიოდა ხელისუფლებაში, ვახსოვს ხო რაღაც, რომ ადამიანები საკუთარი კალმებით მიდიოდნენ არჩევნებზე, იმდენად დიდი მობილიზება იყო საზოგადოებაში და იმდენად დიდი სურვილი ამოძრავებდათ, რომ სრულება მოეხდინათ. ამიტომ ესეთი სრულების სურვილი და ჟინი უნდა გამოვიწვიოთ ჩვენც. ეს არის ჩემი ერთ ხა თავარი ამოცანა. მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, ბადრი, მადლობა იმისაც, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა, რომ გაგვაცანით თქვენი ხედვები და გემშვიდობებით ნახვამდის.